აჯანის მომაღლეს საბჭოში ბიუროს ხდომა გაიმართა ხდომაზე კომისიებში კვოტების გადანაწილებაზე მსჯელობდნენ იურიდიულმა კომისიამ კვოტირების ახალი სქემა წარმოადგინა რომლის მიხედვითაც სამკაციან ფრაქციას კომისიაში ერთ კანდიდატურაზე მეტის წარდგენის უფლება არ აქვს ინიციატივის უმცირესობის წევრები მათი უფლებების შეზღუდვა დაფასებენ რობერტ ჩხაიძის თქმით მათ ფრაქციებში მუშაობა შეეზღუდებათ აღნიშნული ინიციატივის მიხედვით თუ კი აგრარულ კომისიაში ადრე უმცირესობის სამი კანდიდატი იყო წარმოადგენილი ახალი ინიციატივით კომისიაში მათი ორი კანდიდატურა რჩება. ბიუროს ხდომაზე დღესვე პლენარული ხდომის დღის წესრიგით დაამტკიცეს ხდომაზე სულ 7 საკითხი განიხილებოდა დეტალები ჩვენს მთავარ გამოშვებაში. ფოტოების განაწილება გამოიწვია, მოგხსენებათ, შეიქმნა ახალი კომისია, ეს არის ადამიანის უფლებათა დაცვის კომისია და ამავდროულად კომისიაში მუშაობაზე ვარ ითქვა ნაციონალური ფოტოთი წარდგენილმა რამდენიმე კომისიის წევრმა, ესე იგი საბიუჯეტო კომისიაში და განათლების კომისიაში. აღნიშნულმა გამოიწვია თავისთავად ფოტოების ცვლილება, განაწილება, ხელახლა ჩამოყალიბება, რომელიც პრაქტიკულად არის განხორციელებული პროექტი წარმოდგენილი, რომელსაც ფრაქციიდან არავინ არ არის თვითმმართველობის კომისიაში და გვაქვს სურვილი რომ მივიღოთ მონაწილეობა თვითმმართველობის საკითხებში. კოლეგებისადმი ასე დამოკიდებულება ბორთან დაკავშირებულ საკითხებთან საკითხების შემდეგ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება რომ იქ სადაც ფრაქციები ანუ კოლეგა ფრაქციები ღებულობენ ასე გადაწყვეტილებას და არაძლევენ კანონის განსაზღვრულ უფლების განხორციელების საშუალებას სხვა ფრაქციებს იმათთან თანამშრომლობა ცოტა რთულია.